თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიებას საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენიდან 108 წლის თავს მიეძღვნა. კონფერენცია უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით გაიმართა. ღონისძიება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გახსნა. როგორც მან აღნიშნა, ყველაზე მეტად სასულიერო აკადემიისა და სემინარიის წიაღში უნდა იყოს გაცნობიერებული, თუ რა არის ავტოკეფალია, რამხელა დანაკლისი იყო მისი დაკარგვა და რამხელა მონაპოვარი მისი კვლავ აღდგენა. ჩვენ უდიდეს მოწიწებასა და მადლიერებას გამოვხატავთ ჩვენი დიდი წინაპრების მიმართ, იმ მოწინავე ინტელიგენციის, სასულიერო პირების, მეცნიერებისა და საზოგადო მოღვაწეების მიმართ, ვისი თავდაუზოგავი ბრძოლითა და ღვაწლითაც კვლავ დავიბრუნეთ უკანონოდ ჩამორთმეული ავტოკეფალია. თუმცა ეს არ იყო საბოლოოდ მოგებული ბრძოლა, რადგან ამას არ ცნობდნენ ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების მეთაურები. უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს კიდევ დიდი ძალისხმევა და თანმიმდევრული ბრძოლა დასჭირდა, რათა საქართველოს ეკლესიის პატევი სრულფასოვნად აღედგინა. 1990 წლის 4 მარტს კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსმა და მსოფლიო პატრიარქმა, ყოვლად უწმინდესმა დიმიტრიოსმა, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს ორი საბუთი გადასცა. ერთი მათგანი საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიას ადასტურებდა, ხოლო მეორე ცნობდა საქართველოს უწმინდესი მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაურის საპატრიარქო ტიტულს. აღნიშნა პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ სიტყვით გამოსვლისას. კონფერენციაზე მოხსენებებით წარდგნენ მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი, ისტორიის დოქტორი, პროფესორი ანანია ჯაფარიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი ელდარ ბუბულაშვილი და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის საქართველოს ისტორიის კათედრის ხელმძღვანელი, ისტორიის მეცნიერებათა და თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი სერგო ვარდოსანიძე. მეუფე ანანიას მოხსენების თემა იყო საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალია. ელდარ ბუბულაშვილმა ისაუბრა თემაზე საეგზარქოსო მმართველობა. სერგო ვარდოსანიძემ დამსწრე საზოგადოებას წარუდგინა თემა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა. დამსწრე საზოგადოებას სადღესასწაულო თარიღი მიულოცეს თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ლიტურგიკისა და სამოძღვრო ღვთისმეტყველების კათედრის ხელმძღვანელმა, თეოლოგიის დოქტორმა, არქიდიაკონმა დემეტრე დავითაშვილმა და ლიტურგიკის პედაგოგმა, ფილოლოგიის და თეოლოგიის დოქტორმა, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსმა, დეკანოზმა ბიძინა გუნიამ. ღონისძიებას სასწავლებლის სამეცნიერო საბჭოს წევრები, პედაგოგები და სტუდენტები ესწრებოდნენ. ავტოკეფალია ჩვენი წმინდა ეკლესიისა, ეს არის როგორც ჩვენი წინაპრები ამბობდნენ, დიდი და წმინდა საქმე, გიორგი მთაწმინდელი ბრძანებდა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ გიორგი მთაწმინდელს, ჩვენს უდიდეს წმინდა მამას ედავებოდნენ ანტიოქიაში, თვითონ იყო ჩაბრძანებული გიორგი მთაწმინდელი მე-11 საუკუნეში ანტიოქიაში, საპატრიარქოში და იქ ჰქონდა დააბარო, ესე იგი ეს აღმოსავლეთი ზოგადად ეკუთვნის ანტიოქიას და თქვენს ჩვენ უნდა დაგვემორჩილოთ, ანუ თქვენი ეკლესიის ავტოკეფალია საეჭვოა. და უპასუხა გიორგი მთაწმინდელმა, რომ ეს არის დიდი და წმინდა საქმე, თქვენ ადვილად ეხებით და ნახეთ საბუთები, იურიდიული საბუთები, ისტორიული საბუთები, ეს არის მიმოსვლა ანდრია მოციქულისა და მართლაც ნახეს ეს წიგნი და იქ წერია, რომ ანდრიამ მქადაგა იბერიაში, ანუ დაარსა იბერიის, ანუ საქართველოს წმინდა ეკლესია თვითონ ანდრია პირველწოდებულმა. და იმ ჟამად იყო ასეთი წესი და კანონი სოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიაში, რომ სადაც დაარსებს წმინდა მოციქული ეკლესიას, ის ეკლესია არის მაშინვე იმთავითვე ავტოკეფალური. ასე რომ გიორგი მთაწმინდელმა დაამტკიცა საქართველოს ეკლესიის, რომ არის ავტოკეფალური და 2000 თითქმის წლის არის ახლა უკვე და ჩვენ ხელახლა გვჭირდებოდა ჩვენ უწმეს პატრიარქს და დიდი შრომა და ყველა იყო ჩართული ამ საქმეში და ჩვენ ყველანი ვიყავით ჩართული. ახლა რაში იყო საქმე? ის არის რომ ჩვენი წმინდა ეკლესიის ავტოკეფალია ხელყო ერთადერთი პირველი ვინც იყო, ჩვენ ყავდა უამრავი დიდი მტერი, მაგრამ ვერავინ ვერ გაბედა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიას გაუქმება, ვერც ოსმალეთმა, ვერც ერთმა ქვეყანამ
და ეს გაბედეს რუსებმა, რუსეთის იმპერიამ გავაკმა ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია, ეს იყო უდიდესი ტრაგედია, წარმოუდგენელი და საქართველოს რა თქმა უნდა არ ეგუებოდა ამას, დიდი იმართებოდა კრებები, თათბირები, ხალხი მოთხოვნები იყო, სახალხო აჯანყებაც იყო იმერეთში, დასავლეთ საქართველოში ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენის მოთხოვნით ეს იყო 1818, 1819 წლებში დოსითეოს ქუთათელი, ექვთიმე გენათელი შეეწირნენ ეს უდიდესი ჩვენი მღვდელმთავრები ამ წმინდა საქმეს და საბოლოოდ მას სათავეში ჩაუდგა თქვენიცით ჩვენი უდიდესი პატრიარქები კირიონი, ლეონიდე და კიდე სხვები და ესე იგი ასეთი ტარდებოდა იმ დროს წინა საკრებო თათბირები ერქვა რუსეთში ტარდებოდა პეტერბურგში და ჩავიდნენ რა თქმა უნდა ჩვენი მღვდელმთავრები იქ ეს იყო დიდი სადაო საკითხები და იქ უთხრეს ჩვენ მღვდელმთავრებს რომ არის უამრავი საბუთი, სადაც წერია, რომ ანტიოქიის პატრიარქმა მიენიჭა თქვენს ეკლესიას ავტოკეფალია, მეორე საუკუნეში აგერ საბუთი არის და თქვენთ რომ თქვენ ახართ ავტოკეფალური უკვე მოციქულთა დროიდან, რატო არ ეთანადება საბუთები ერთმანეთს თუ ასე რომ თქვენ კარგავდით ავტოკეფალიას, მე იღებდით და ასე რომ თქვენ ეკლესიის ავტოკეფალის დაკარგვა ეს ბუნებრივია, შეიძლება და უპასუხა კირიონმა ეს მნიშვნელოვანი არის ეს კირიონის პასუხი რომელიც იყო წერილობითი სახით დღესაც ნაკლებად არის ცნობილი ამიტომ საჭიროა კიდევ ერთხელ ამის თქმა ახლა რა უპასუხა კირიონმა ეს მნიშვნელოვანი არის რომ კირიონმა ბრძანა რომ ეს საბუთები ეხება არა მცხეთის ეკლესიას არამედ ეხება ტაოს ეკლესიას ანუ საქართველოს მხარეებს ყველას ერქვა იბერია ანუ დასავლეთ საქართველოს ერქვა იბერია, როგორც აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე დასავლეთ საქართველოს საკათალიკოსო იყო დასავლეთ საქართველოში ერქვა იბერიის საკათალიკოსო, ისე როგორც მცხეთის საკათალიკოსოს, ასევე საკათალიკოსო იყო ტაოშის და იმასაც ერქვა იბერიის საკათალიკოსო. და სწორედ ამ იბერიის საკათალიკოსოსო ბრძანებდა კირიონი მიენიჭეს მერვე საუკუნეში ანტიოქიაში ავტოკეფალია ანუ ტაოს საკათალიკოსოს ამიტომ ეს საბუთები მე რადგანს ყველას ერქვა იბერია ანუ ქართლის ანუ საქართველოს ესე იგი ეკლესია ეს საბუთები შემდგომში ერთმანეთში აირია ესა კირიონის რა თქმა უნდა ძალიან ნათქვამი არის ახლა ის არის საინტერესო ეს ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ მე ჩვენ ეკლესია მცხეთის ეკლესია არის იმთავითი ავტოკეფალური მითავით მას ქონდა მირონი, წმინდა მირონი, იმთავითვე არ ჭირდებოდა არავითარი ნებართვა, იმიტომ რომ მირონი გადმოედინებოდა, გადანაჭერი, ესე სვეტეცხოლის გადანაჭრიდან გადმოედინებოდა. მეორე ამას აბევრებდნენ ლოცვით და ეს ლოცვები შემორჩენილი არის. არის ასეთ საბუთები არსებობს. მე-5 საუკუნეებისა აბევრებდნენ, ანუ მას ასე რომ ესე მეტი ყოფილიყო მირონი, ასე რომ არ ჭირდებოდა არავითარი დასტური არავისაგან, მაგრამ ზოგიერთი ნაწილი საქართველოსი, ზოგიერთი იბერიისა, ეს იგი კარგავდა თავის თავდას რაღაცა, ეს იყო ძალზე, თქვა ტაოს ქვეყანა, იყო დიდი ქვეყანა ძალზე, ტაოზე, მინდა რომ თქვა კირიონი ამბობს, ეს იგი ტაოს იბერიის ქვეყანა არსებობდა, ეს იყო თურქეთში არის ვანის ტბა, თურქეთშია, დღევანდელი თურქეთში არის, ანუ ჩრდილო თურქეთში არის, მაგრამ ოდესღაც ეს იყო სწორედ ტაოს ქართველთა სამეფოს საზღვარი, ანუ იმის თქმა უნდა არზრუმიდან არზრუმი არის დღეს თურქეთში, აი არზრუმიდან ვიდრე ვანის ტბამდე ეს იყო უზარმაზარი სახელმწიფო, ერქვა ქართველთა სამეფო, ანუ ტაოს ქართველთა ჩვენ ვეძახით ტაოს სამეფოს, მაგრამ ყველანი უწოდებდნენ მას იბერიის სამეფოს. აქ იყო საკათალიკოსო, სწორედ მას მიანიჭეს მერვე საუკუნეში ანტიოქიაში ავტოკეფალია, მაგრამ მცხეთას როგორც ვიმეორებ, ყოველთვის ჰქონდა თავისი ავტოკეფალია, არ ჭირდებოდა არავითარი დასტური, არავითარი საბუთი. ახლა დღესაც ეს საკითხი არის გამოურკვეველი და გონიათ რომ ესე იგი დღესაც დღეს არის სხვა პრობლემა წარმოქმნილი ეს არის თქვათ უკვე ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალიას არ ეხება ეს უკვე ეხება იმას რომ ჩვენი ეკლესიის იურისდიქციას გვედევებიან დღევანდელ აფხაზეთში და ამ საკითხს იყენებენ სწორედ აი ესე იგი ესენი ამბობენ ესე იგი აფხაზი საეკლესიო სეპარატისტები რომელიც აცხადებენ რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი აფხაზეთის ეკლესია უნდა ჩვენი ეკლესიიდან ეს თქვათ არ გასვლა რომ აი საბუთები ეკუთვნის არა ტაოს ეკუთვნის ესე იგი აფხაზეთის საკათალიკოსოს ანუ ჩვენ გვაქვს საბუთი რომ ჩვენ ანტიოქია მოგვანჭა ავტოკეფალია ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღესაც ეს კირიონის ეს ესე იგი დასაბუთება ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეხება ავტოკეფალიას ასე რომ ჩვენ კიდე ერთხელ უნდა მიუბრუნდეთ ჩვენ წინაპრების ნაშრომებს
და ესე იგი მაინც მე მინდა ბოლოს თქვა ჩვენ უწუნდესი პატრიარქის დამსახურების შესახებ. ანუ რუსეთის იმპერიამ შეწაგვართა უკანონოდ ავტოკეფალია 53 წელში 17 წელში რა თქმა უნდა აღადგინეს შემოგვიდელი მთავრობა, მაგრამ 53 წელში რუსეთმა ეს აღიარა. მაგრამ ამ დროს დიდმა საპატრიარქოებმა, როგორც თქვა, კონსტანტინოპოლის საპატრიარქო ჯერ კიდე არ აღიარა მაშინ და ჩვენ უწუნდეს დააჭირდა უზარმაზარი შრომა და მე ვიყავი მოწმე პირადად, მე ვიყავი ყოველი დღე ჩვენი პატრიარქისა, მისი ყოველი სიტყვა და ყოველი ფრაზა დიდი ხნის მანძილზე დაახლოებით ეს 10 წელი და კიდე მეტი ეს იყო ყოველთვის ძიება ავტოკეფალიისა. მე ვარ მოწმე და თანამონაწილე, როგორ აგზავნდა ჩვენი პატრიარქი წერილებს, დოკუმენტებს, საბუთებს კონსტანტინოპოლში და როგორ მოდიოდა პასუხები და ასე შემდგომ, ასე რომ ჩვენი უწუნდესი პატრიარქის ძალით და მადლით ჩვენმა ეკლესიამ კიდევ ერთხელ დაიდასტურა თავისი უძველესი ავტოკეფალია და გილოცავთ ღმერთმა დაგლოცოთ. დღეს თბილისის სასულიერო აკადემიაში აღსრულდა ჩატარდა კონფერენცია, რომელიც მიძღვნილი იყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის 100-მერვე წლისთავთან. საქართველოსთვის და ეკლესიის ისტორიისთვის ერთობ მნიშვნელოვანი გახლავთ ამ დღის აღნიშვნა და მთავარი აქცენტი მომხსენებელთა მიერ გაკეთებული იყო მასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გამოვხატავთ უდიდეს მადლიერებას, როგორც იმ საერო პირთა რომელთა მოღვაწეობა შემოინახა ისტორიის ფურცლებმა, ასევე სასულიერო პირთა ერთობლივმა ძალისხმევამ და განსაკუთრებით კი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ასე იგი მონდომებამ. და დღეს საქართველო აღიარებულია ავტოკეფალურ ეკლესიად და ავტოკეფალია იწყება წმინდა ანდრია წოდებულის ქადაგებით პირველ წოდებულის და მეხუთე საუკუნეში წმინდა ვახტანგ გორგასლის დიდი მოღვაწეობით, ასე რომ დღევანდელ დღეს მთელი ერისთვის აქვს უდიდესი მნიშვნელობა და ამის გაცნობიერება სწორედ ქართველთა ღვთისაკენ სავალ გზას ნამდვილად წაადგება. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ ღირსშესანიშნავ დღეს, სასიხარულო დღეა. ყოველ წელს განსაკუთრებული სიხარულით აღინიშნება. უწმინდეს ვიდრე ჯანმრთელობა უწყობდა ხელს ყოველთვის სიონში ვიკრიბებოდი და ვიხდით ხოლმე სამადლობელ პარაკლის მოსახსენებელს, სულის მოსახსენებელს ვიხდით პანაშვიდს და ჩემთვის პირადად ძვირფასია ეს დღე, იმიტომ რომ იმ პერიოდში ახალგაზრდა ვიყავი, როდესაც მოხდა ტომოსების ჩამოტანა სემინარის სტუდენტი ვიყავი, დიდი სიხარულით მახსოვს დავხვდით მაშინ, როცა აეროპორტში ჩამობრძანდნენ უწმინდესი და სიხარული იყო მოკლედ ყოველთვის ძალიან დიდი. ნუ კიდევ ის სიხარულია ჩემს, რომ ამ დღეს არის ჩემი ანგელოზის დღე და დემეტრი თავდადებული ხსენება. ყველაზე დიდი სიხარულით მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე. ყველას გვმართებს, ეს უნდა იყოს ზოგადად, რატომღაც ქართველებს გვახასიათებს ხოლმე რაღაც სათანადოდ ვერ აღნიშნავთ ვერადროს დიდ დღეს ასწავლებს და დღევანდელი დღე უნდა იყოს, ვფიქრობ, საყოველთაო ზეიმის დღე უნდა ყველა ერთად გამოდიოდეს, რაღაც ზარები ერთად ირეკებოდეს და ალბათ სამომავლოდ ასეც იქნება. მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველოს დაკარგა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და ეკლესიური დამოუკიდებლობა. ანუ მრავალსაუკუნოვანი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმებული იქნა რუსეთის იმპერატორის ალექსანდრე I-ის უკანონო ბრძანებით. ქართველი ხალხი არასოდეს არ შერიგებია არც სახელმწიფოებრივი და არც ეკლესიური დამოუკიდებლობის დაკარგვას და ყველა საშუალებებით იბრძოდა მე-19 საუკუნეში მის დასაბრუნებლად. მე-20 საუკუნის დასაწყისში კიდევ უფრო გააქტიურდა ავტოკეფალური მოძრაობა და 1917 წლის თებერვალში, როდესაც რუსეთში იმპერატორი ნიკოლოზ მეორე ტახტიდან გადადგა, ამ მომენტით ისარგებლა ქართველმა ავტოკეფალისტებმა და 1917 წლის 12 მარტს, მაშინ ძველი სტილით 12 მარტი იყო, ეხლა ის 25 მარტი გამოდის, მცხეთაში სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში აღდგენილად გამოაცხადა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტი იყო და ამას მოჰყვა შემდეგ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენაც. ამას
შემდგომ ქონდა ძალიან სერიოზული და რთული გაგრძელება. რუსეთის სასულიერო ხელისუფლება უარყოფდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას, არ ამყარებდა მასთან ევქარისტიულ კავშირს და სხვა ეკლესიებსაც ამისაკენ მოუწოდებდა. 1953 წელს მსოფლიოში შექმნილი რთული პოლიტიკური ვითარების გამო მეორე მსოფლიო ომი იყო მოგეხსენებათ, რუსეთის ეკლესიამ აღიარა საქართველოს ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალია, ტერიტორიული ავტოკეფალია, მაგრამ მართლმადიდებელი ეკლესიათა უმრავლესობა კვლავ თავს იკავებდა ამისაგან. მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ გილია მეორის განსაკუთრებული ძალისხმევის შედეგად დასრულდა 15 წლიანი სერიოზული მოლაპარაკებები კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან იმით, რომ 1990 წლის 4 მარტს მართლმადიდებლობის ზეიმზე კონსტანტინოპოლში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და ჩვენ დელეგაციას საზეიმო ვითარებაში გადასცეს ავტოკეფალიის აღიარების და საპატრიარქო ტიტულის ცნობის ოფიციალური სიგელები. ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. საქართველოს ეკლესია ყოველთვის აღნიშნავს ამას, სამადლობელი პარაკლისები იმართება ყოველწლიურად ამ დროს და ამავე დროს სასულიერო აკადემიაში საგანგებო სამეცნიერო კონფერენცია. დღევანდელი კონფერენცია მიეძღვნა უმნიშვნელოვანეს თარიღს. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის საიუბილეო 108 წლისთავს. ავტოკეფალია ქართულ ეკლესიას მიაინჭა ანტიოქიის საპატრიარქომ 486 წელს და მან ძალიან დიდი გზა განვლო იმისათვის, რომ აღედგინა მე-5 საუკუნეში მინიჭებული ავტოკეფალია. გაუქმდა 1810 წელს რუსეთის ეკლესიის მიერ და მხოლოდ 1917 წელს მოახერხა ქართულმა სამღვდელოებამ საეკლესიო კრებაზე, საეკლესიო საბჭოს კრებაზე მისი აღდგენა. მაგრამ ამ თარიღიდან რეალურ აღდგენამდე, ანუ იმისათვის, რომ ქართული ეკლესიის ავტოკეფალია ეცნო მსოფლიო ეკლესიას, გავიდა ძალიან დიდი დრო და ეს მოხდა მხოლოდ 1990 წელს. უпростоრედ აქ შუალედური თარიღი იყო 1917 წელი, როგორც უკვე ვთქვით, მაგრამ 1953 წელს მართალია რუსეთის ეკლესიამ ცნო ქართული ეკლესიის ავტოკეფალია, მაგრამ საერთაშორისო მსოფლიო ეკლესიის აღიარებამდე კიდევ არაერთი წელი გავიდა და ეს მოხდა მხოლოდ 1990 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად. ძალიან ბევრი გამარჯვება ხვდა წილად ილია მეორეს, მაგრამ ვფიქრობთ, რომ აი ეს გამარჯვება ერთ-ერთი უდიდესი იყო სხვათა შორის. ილია მეორის მიერ დაარსებულ თბილისის სასულიერო აკადემიაში დღეს ჩატარდა კონფერენცია და მოვისმინეთ არაერთი ძალიან საინტერესო მოხსენება. ეს მოხსენებები დაიბეჭდება ისევ და ისევ სასულიერო აკადემიის პერიოდულ გამოცემებში. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ასეთი პერიოდული გამოცემა, რომლებიც კარგად ასახავს აი იმ წარმატებებს, რომლებიც ხვდა წილად ილია მეორის მიერ დაარსებულ თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიას, სწორედ იმის გამო, რომ ის აგრძელებს კათოლიკოს პატრიარქის მიერ დასახულ
დგეს კერძოდ ცოდნისა და რწმენის თანამშრომლობას, ურთიერთობას და ამ საქმეს სათავეში უდგას, რა თქმა უნდა, სასულიერო აკადემიის რექტორი პირველ რიგში, პროტოპრესვიტერი მამა გიორგი ზვიადაძე და ასევე მთელი კოლექტივი სასულიერო აკადემიის პროფესორ-მასწავლებლებისა. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღე ეს არის ისტორიული დღე, მაგრამ ისტორიაზე მეტი არის, რადგან ეს არის ღვთისმადლი და სიკეთე ჩვენს ქვეყანაზე დაშვებული და მიმართულება ჩვენი ქვეყნისა. შესაბამისად, საქართველოს სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სასწავლებელი ამას დიდ ყურადღებას უთმობს და შესაბამისად ეწყობა სამეცნიერო სესიები, კონფერენციები, რაც ერთგვარი მოქმედება აქვს ჩვენი ქვეყნის აღშენებლობისთვის, რადგან სასწავლებლის სტუდენტები არის რგოლი იმ დიდი ჯაჭვისა, რომელიც დასაწყისიდან 10 მარადის უკუნისამდე იქნება ჩვენს ქვეყანაზე დაშვებული და ეს დღე განსაკუთრებულად აღინიშნება ჩვენს ქვეყანაში.